აუ რა? ოპა, 1 2 3, გამოიწერეთ არხი. თუშ. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ალექსი და თქვენ ხართ ჩემს არხზე. მოკლედ მეგობრებო, დღეიდან დავიწყებ Minecraft-ის survival-ის ეპიზოდებს და სანამ დავიწყებთ, არ დაგვიწყდეთ, რომ გამოიწეროთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ ზარისღილაკი. ეს არის ჩემი პირველი ვიდეო და ეხლა პირველი ვიდეო გეგონებათ, რომ აი არა და თხოვთ გამომტვევით, რამოდენიმე ვიდეო ნახეთ და მერე შემაფასეთ, აი ეს არ ვარ გადა რაღაცები არ დაიწყოთ რა. მოკლედ ბევრი აღარ ვილაქალაქოთ, დავიწყოთ პირდაპირ თამაში. მოკლედ დავიწყოთ ეგრევე ხის მოჭრით, მალე. და ხო, შეგახსენებთ, რომ სანამ ამ ხელს მოვაჭროთ, არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ ზარისღილაკი, რომ არ გამოეტოვოთ ჩემი მომდევნო ვიდეოები. მოკლედ ეს სამი ცალი გვეყოფა, უცბად გადავამუშავოთ. აუ, რატო ვამუშავოთ ესე ნელა? აუ, აუ. რა ეს რანაირად მუშაობს? ჯოხები დავკრაფტოთ უცბად, ერთები დავდგათ და ერთი ცალი წერაქვი გვეყოფა. ვახ. აი ეს. ვახ. ერთი ცალი წერაქვიც გვეყოფა. მოკლედ დავიწყოთ. ჩავამაინინგოთ ცოტა, რამოდენიმე ხმა მეგონი ძალიან მაღალზეა. ერთი წუთით ხმას ცოტა შევამოწიოთ. სად არის? აუდიო უბრალოდ ჩემში. ცოტა შევუწიოთ აქამდე და ამასაც შევუწიოთ. საუნდსაც ჩავუწიოთ. ჩავუწიოთ და ამასაც ჩავუწიოთ და ჩავუწიოთ. ეგ არის. ეხლა კაია. მოკლედ გვსჭირდება რამოდენიმე მხოლოდ, მაგრამ ესე ძალიან ვაზრობ ცოტა. ცოტათი ავუწიოთ კიდე, აი ამას. ამასაც. ამას კიდე ავუწიოთ, ამასაც, ამასაც, ამასაც. და ხო, აი ამასაც, რა თქმა უნდა. მოიცა, აქედანაც ეგ არის. ეხა ძალიან მშვენიერია. გავაგზავნოთ, სულ რაღაც 16 ცალი გვინდა ესა. 16, მალე. წეღან კაი სკინი დავაყენე და ეხლა რაღაც მახინჯობა სკინი მაქვს. სამწუხაროდ. მაგრამ შორის იმედია სკინს ყურადღებას არ მიაქცევთ. აი უკვე 17 და მოიცა ისეთ მოვაჭროთ ბარი. აკურატულად რო გავაკეთოთ. ეგ არის, აუ ეხლა აქედან ასვლა არ გვინდა. აი მე ასე და ესე. ეგ არის, ახ ესე ვქნათ, დავიწყოთ. ეხლა გვინდა ჯოხები. მერე ეს, მერე ეს. ხმალიც დავკრაფტოთ ჯანჯობას. არ მჭირდება ხმალი მაინც და მაინც, მაგრამ აჰა, დაჟე რამდენი ავაკროთ? 17 თუ 18 ზედმეტი იყო. ძროხა დავამაინ ვახ, ვერ დავა. კაი, ისინი ეხლა ცოტა ნევრებს მიშლის და რა დავანაწილოთ ცოტა. აი ესე დავალოგოთ. ესე ჯერ ეს, მერე ეს, მერე ეს და აი, ხო, მეტი არაფერი არ მინდა ჯერჯერობით. მოდი ჯერ რა ვქნათ? სახლი ავაშენოთ თუ დღეს მაინინგზე წავიდეთ. ცოტა გავიაროთ, იქნება და სოფელი ვიპოვოთ. იქნება და სოფელი ვიპოვოთ. გავიაროთ, მე მგონი ძალიან ცუდ ადგილას დაგვასპაუნათ თამაშმა. ვახ, აქ არ ჩავარდეთ, არ ჩავარდეთ და ქოულები კაია. ავკრიფოთ ქოულები. ეგ სამზე მეტი არ იყო დავიჯერო. კაი, აი ისეთი ადგილი ჩანს, აი იქ თითქოს სოფელი იქნებაო. აუ წყალი არ მევასება, მაგრამ მოგვიწევს ამჯერად. ოპა. დავადით, დავადით, მალე. ეს წყალი ძალიან არ მევასება, როცა დავცურავ და რა გავიჭერები და რაღაცა რა. მოდი საჭმელები ჯერ. ხო, ის საჭმელებზე მაქვს ფისკულზე ჩართული, რადგან ეხა. ისეთი ვერ გავძელებ რა, ეგრე, ანუ მოვკვდები მარტივად. ზომბებიც რო იყვნენ, რომ შევდეს კიდევაც, ძალიან ჰარდქორია ჩემთვის ეგ და არა მაქვს ჩართული. მოდი დღეს ამ ეპიზოდში ვეცადოთ რომ სოფელი ვიპოვოთ და ბოლოსკენ უკვე თუ ვერ აი ვპოვეთ უკვე. უოჭველი ვიცოდი რომ იქნებოდა. კაი, დღევანდელ ვიდეოში სოფლის ეს რა, ხო, კაი. სოფლის აი რა ვიცი, ის გაულუთოთ რა მთლიანი სოფელი. მივიდეთ, მივიდეთ. ოპა. ხო, ეს რა არის ქვეშ აქ? აქ ინახავენ wheat. აი აქ ნუ მოვიდეთ. წავიდეთ, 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 წავიდეთ. ეს სოფელი ახლა დიდად ისეთი არაა, რომ შედაც კაი რაღაცები იდეს, მაგრამ გავგაროთ იქ. აუ, კრუხს დავაწვე სახლში, მე ყარი მიკლის საწოლი ალბათ. ან იქნება ეს არა. კარები დავკეტოთ. სართული არა, მაგრამ ლიგნი არ და დავატოვოთ ისე კარები არ კი არაფერი არ იყო, აი აქ ეს მე. ოპა, კაია. ეს ბარათები არ მინახავს. მომცემ შენობას, მაგრამ აუ ეს შენი მეორებს მიშლის ესე რომ. ეგ არის, წავედით, წავედით, წავედით ეხა. რა ბანძი სოფელი ეს რა არის? ოპა, მოიცა, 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 ჩემო ძმა, მოიცა, ჩემო ძმა. რა დებილებას ყიდე, ჩემი კაცი. წავედით აქ, შევხტეთ და მივიდეთ ამ სახლში. აი ესეთ კაი სახლი და ოპა, რა არაფერი. ეს კაია. გადი, ბიჭო. თორჩები კაი არ მინდა. გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ ზარის კი ვერ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები. რამ ხელახ მაქვს? ოპა. აი პური ავიღოთ. ეს რა არის? ეს რა არის? ვი? რაღაცებს ვნახავ. ძალიან სქარქი. შევიდეთ ჩემ ოპა! ოპა, ძმის გულო, let's go, let's go. Let's go. ოპა, ბანერები. ავიღოთ ესაც. აქ ოპა, ჩესტი აქაც არის. ოუ, ავიღოთ. ეს რაღაცნაირად მოვწონე თითქოს. ესენი, მოიცა ერთ წამი. კაი, ესენი, კაი, მაინც ავიღებ, ავიღებ, მაინც. რაში დაგვჭირდეს იქნება და გაულუთოთ სოფელი. და მოიცადე ამას ავუყვე ხო. კარებს ვინც გააღებთ დაერხე. აი ეს. აუ. მოკლედ ჩემო ძმაო, ამ საღამოსკენ ძილი არ შეიძლება. უნდა იმუშაო, უნდა იმუშაო ბიჭო. აჰა, ჩესტიც არა გაქვს ეხლა. აუ აქ. გოლე, აა ფისგულზე მაქვს. შენ ნუ ბიტო შენ. საწოლი მაინც მაქვს. დავ ეხლა. ნათელში. გავაგზავნეთ, წავედით. კაი, let's go. გოლიე, 1 minute. აქ ვერ მომწვდება. ბრო. რკინა მინდა, მოდი აქ. ვახ. ვა, რატო ჭედავს? კაი, ჩავხტეთ რა. ფიზიკურზე მაქვს, მავიწყდება. აუ რა? რაღაცა ვერ ვთამაშობ და რა ქვია, iron, ქართულად როგორ არის? Iron, კი, რკინა, ხო, რკინა. ფისო, მაგიდაზე ახდა ჩამოგდო მას, გაფრთხილდა. Let's go hunt. ო, ეს რაღაც მდიდრი სახლი ჩანს. შევცანცალდეთ და ბიჭო, რატო გძინავთ ჩემი კაი. კაი. შეგინა თვალი და წიქ დაიძინე. უფლება გაქვთ რომ დაიძინო. აი აქ თუ სკირი არ გაქვთ არ დაიძინებთ. გავი არ ეგდე ახლა. სკირი რატო არა გაქვს სახლში, ჰა? რო სად გამირიხვი? სად წავიდე? რო გელაპარაკები რატო გამირბი ხარ? თფუ, ჩმო. კაი, წავედით ამ სახლში. ჰოპ, აუ, ეს ყველაზე მაგარი სახლია. ეს ყველაზე მაგარი სახლია. ოუ! აი ეგრე. Oh my god, no no. Oh my god. ბლინ. კაი. აუ, რატომ აქ გატენილი აქ ცხოვრობა? რომელიმე სახლში დავრჩები და მოიცა აბა. არა, მოიცა სახლი ავარჩიოთ ახლა. რომელიმე სახლში დავრჩები. იქ ვიცხოვრებ და გავადიდებ იმ სახლს და რამე რა, რომელიმეში, აი ეს არა. აი ეს ვნახე უკვე. აი იმედია შხრიალის ხმა არ ისმის. ოპა, 1 2 3, გამოიწერეთ არხი. თუშ. ეს სახლი არ მომწონს, ცუდი ფერისაა. ესეთი ფერის ბლოკებს ვერ ვიშოვი. აი ეს მომწონს. აი არა ეს. თუ ეს. არა. ეს. ეს. არა, არა, ძალიან პატარებია. ძალიან პატაწუნებია. წავიდეთ გავნაგრძოთ გზა, მივიდეთ და აი ეს მინდა. ესაა my new house. ამხელა სახლია გარედან და ანუ გარედან ამხელა, არა, მოიცა, ეს დიდი ჩანს ეს. ეს დიდი ჩანს და აი ეს არის ჩემი სახლი. დავით ხა აქედან. თუ კარგ სახლში, ოპა, ცხვარი მყავს. და ოი, საწოლს ცხვარი ჯობია, აქ ორ ეს მოვამტვრიოთ. აჰა. ეს ესე იყოს, საწოლი ავიღოთ, დაჟე ორი საწოლი გვაქვს. ეს ესე დავდგა თუ ესე? ესე. ეგ არის. აქ ესენი კარგად, აუ. კაი, წადი რა. გადი, გადი დიდიკოსთან ეგ არის. აქ ესეთი საწოლი გვექნება, იქ. კაი, ესენი აი ეგ დავდოთ, ეს ლამაზად იყოს, ერთი ცალი აქ იყოს. აი, არა, ესე არა. აი, ეს, აჰა, всё. და რავი, ეს აქ. მოკლედ. ეს არის my new house რა და აუ, ესეც ჩემია, სულ არ მაინტერესებს. გარედან პატაწუნა ჩანს, მაგრამ რო შედიხარ, მშვენიერი სახლია. მოკლედ, ეს იქნება სულ ჩემი სახლი, ოღონდ ვერ შეგპირდებით და შენ სულ ჩემ გვერდით უნდა იყო. კაი, გესმის, სულ ჩემს გვერდით უნდა იყო. მართალია ჩვენმა რეალმა წააგო, მაგრამ ჩვენ არ უნდა წავაგოთ. ცო, მოდი, ნუ მკოც ჩემი ვიდეოში. კაი, ეხლავე მოვალ. This is Sparta! აა კაი, ცოდოა. წავიდეთ სახლში და დავასრულოთ ეპიზოდი, პირველი ეპიზოდი და ხო, ვფიქრობ, რომ გადავიღო ბრავლერის ეპიზოდები. როგორც დაჩი პლეიზი იღებს, დაჩი პლეიზი იღებს, კაი ხო, იდეას არ ვიპარო, ბევრი იღებს და მინდა რომ გადავიღო მეც რა ცოტა დაჩი პლეიზ ეპიზოდები, ხო და აქ დავასრულოთ ჩვენი ეპიზოდი. აქ დავასრულოთ, მოკლედ არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ ზარისყრელი კი რომ არ გამოტოვოთ ჩემი შემდეგი ვიდეოები და ჰა, აბა, რა სიტყვით მოგწონთ ჩემი ვიდეოები, ჰა? თუ არა? იმედია კი. კი. მოკლედ ეს იყო და რას ფიქრობთ ბრაულერის ეპიზოდები რომ გადავიღო. ნახვამდის!.